Albat შენიშნავდით რომ რამდენიმე დღე ამ სტუდიიდან ჩემი კოლეგა ია გოლიაძე არ გესალმებათ ეს იმიტომ რომ ის ავარიაში მოჰყვა. ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად ახლა სამედიცინო დაწესებულებაშია მოთავსებული ექიმების თქმით მის ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. კონტაქტურია და ბინაზე მალე გაეწერება. თუმცა რეაბილიტაციის პროცესში თქვენი ფინანსური დახმარება მნიშვნელოვანი. მას სახეზე პლასტიკური ოპერაცია ესაჭიროება. თანხის ჩარიცხვის მსურველთათვის ეკრანზე მითითებულია TPC ბანკის ანგარიშის ნომერი. მადლობა გეხდით თანატკომისთვის.